Dualuri განათლება ახალგაზრდების დასაქმების კუთხით არსებული სტრატეგიები და მათი უნარჩვევების განვითარება. Საქართველოს ფერმერთა ასოციაციისა და World Vision-ის ორგანიზებით რუსთავში 80-მდე ახალგაზრდას ტრენინგ კურსი ჩაუტარდა. Საქართველოს სხვადასხვა რეგიონებიდან ჩამოსულმა ახალგაზრდებმა დუალური განათლების შესახებ დეტალური ინფორმაცია მიიღეს. Სწავლის პარალელურად დასაქმების აუცილებლობაზე მათი ინფორმაცია გამოცდილი ტრენერებისგანაც მიიღეს. Შეხვედრა კითხვა პასუხის რეჟიმში წარიმართა სტუდენტებს შესაძლებლობად ჰქონდათ დუალური განათლების საჭიროებაზე ტრენერებთან ერთად ემსჯელათ. Საქართველოს ფერმერთა ასოციაციისა და World Vision-ის ერთობლივი პროექტი ახალგაზრდებისთვის სტრატეგიულ აქტივობებს ითვალისწინებს. Პროექტის მიზანია სოფლად მყოფი ახალგაზრდებისთვის, მათ შორის სიღარიბის ზღვარს მიღმა მყოფი და შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებისთვის განათლების უზრუნველყოფა და ასევე მათი დასაქმების ხელშეწყობა. Ეს პროექტი არის World Vision-ის და საქართველოს ფერმერთა ასოციაციის თანამშრომლობით ხორციელდება. Არის World Vision შემოტანილი, ხორციელდება 10 ქვეყანაში. ჩვენ ვართ 10 ქვეყანა, ველოდებით რომ სხვაც დაემატება. Პროექტის მიზანი არის ახალგაზრდების დასაქმება. Ამ ახალგაზრდების დასაქმების მიმართულებით ჩვენ მუშაობთ კლუბების საშუალებით, რომელიც ასევე მოიცავს დუალურ განათლებას. პროგრამა ემსახურება ახალგაზრდების დასაქმებას, მათი უნარიანობის გაზდას დასაქმებისათვის. ჯგუფები არის, ძირითადად არის 18-25 წელი, თუმცა ყავს ცოტა ნაკლები და ცოტა 25 წელს ზემოთაც. ჩემი თემა ეხება წარმატების დაგეგმვას. მგონია, რომ ნებისმიერი სტუდენტისთვის იქნება ეს სკოლის სტუდენტი თუ უნივერსიტეტის თუ პროფესიული სასწავლებლის, ეს არის ძალიან საინტერესო თემა, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ არ არსებობს უნივერსალური ფორმულა წარმატებისთვის, არსებობს რაღაც დირექტივები, რომელიც ყველამ შეიძლება გაითავისოს და შესაბამისად პოზიციონირება უფრო წინ მოახდინოს იმ ადამიანებთან შედარებით, ვინც ბრმად მისდევს პროფესიულ განათლებას. შესაბამისად ნებისმიერი ადამიანისთვის ეს არის ძალიან საინტერესო თემა.